გამარჯობა. ამ კვადრატში ზაფხულის ცხელი აქცია დაიწყო. თქვენ შეგიძლიათ განსაკუთრებული გადახდის პირობით ისარგებლოთ პროექტებში M კვადრატ ჰაილაიტი და M კვადრატი მირცხულავაზე. M კვადრატ ჰაილაიტი გამორჩეული არქიტექტურისა და დიზაინის მქონე ორი მანათობელი შენობაა, რომელიც M კუბ საბურთალოს ინოვაციური უბნის შემადგენელი ნაწილია. აღნიშნულ პროექტში შიდა განვადებით ბინის შეძენა კიდევ უფრო გამარტივდა. 10%-იანი თანამონაწილეობის შემთხვევაში ღირებულების 40% შეგიძლიათ მშენებლობის დასრულებამდე უპროცენტოდ გადაანაწილოთ, ხოლო დარჩენილი 50% მშენებლობის დასრულებისას დაფაროთ. ასევე საზაფხულო აქცია გვაქვს პროექტში M კვადრატი მირცხულავაზე, რომელიც დიდუბეში, ქალაქის აქტიურ უბანში მდებარეობს. აქ ბინის შეძენა თანამონაწილეობის გარეშე შეგიძლიათ. ღირებულების 50%-ს მშენებლობის მიმდინარეობისას გადაანაწილებთ, ხოლო დარჩენილ 50%-ს კი უპროცენტოდ მშენებლობის დასრულებისას დაფარავთ. იჩქარეთ, რადგან საზაფხულო აქცია 10 ივლისამდე გრძელდება. დეტალური ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით ან გვეწვიეთ გაყიდვების ოფისებში.